Americulii წარმატებული პრემიერის შემდეგ ვეფხვის ტყაოსნის პირველ სრულმეტრაჟიან ანიმაციას თბილისში აჩვენებენ. Los-Angeles-ის ფესტივალზე ქართულმა ანიმაციამ მთავარი ჯილდო დაიმსახურა. Ფილმზე, რომელზეც პაპუნა დავითაია 2013 წლიდან მუშაობდა, პირველ ეტაპზე ქართული პოემის სცენების მიხედვით კომიქსები შეიქმნა. Ორი წლის წინ კი მულტიპლიკაციური ნამუშევრის გადაღება დაიწყო. Ვეფხვის ტყაოსნის თითქმის 2 საათიანი ანიმაცია რიტოსკოპიული მეთოდით გადაიღეს. Ურთულესი მეთოდი ჯერ მწვანე ფონზე მსახიობების გადაღებას გულისხმობს, შემდეგ კი მათ ანიმაციაში გადატანას. Ამავე მეთოდითაა გადაღებული Walt Disney-ის მიერ ფიფქიაც. Ანიმაციაში გაცოცხლებული ტარიელი ნესტან დარეჯანი, ავთანდილი და როსტევან მეფისხილვა ქართულ მაყურებელს 8 დეკემბრიდან ქართულ კინოთეატრებში შეეძლება. Ვეფხვის ტყაოსნის ანიმაციის იდეა აუდიო ვერსიის მოსმენისას გაუჩნდა. Დაწვრილებით შეისწავლა გრაფიკული რომანის ხელოვნება და ოცნება რეალობად იქცა. Თავიდან შექმნა კომიქსები, მოძებნა მსახიობები და ბოლოს სრულმეტრაჟიანი მულტიპლიკაცია შედგა. Audio versia, რომელიც იყო ძალიან კარგად გაკეთებული თავის მუსიკებით, ხმაურებით და ასე შემდეგ, ჩემთვისაც ძალიან საყვარელი პროდუქტად იქცა, მანქანაში ხშირად ვუსმენდი და გამომდინარე იქიდან, რომ ჩემი პროფესიით მხატვარი ვარ და ილუსტრატორი და ანიმატორი, სულ თვალწინ წარმომედგინა ხოლმე ეს ყველაფერი, როგორ გაცოცხლდებოდა სურათებში. Სიჩუმე Ცენების ნაწილი პავილიონებში, ნაწილი კი რეალურ გარემოში, ერთი თვის განმავლობაში ცოცხლდებოდა. Ყველასთვის საყვარელი პერსონაჟების როლი ქართველმა მსახიობებმა მოირგეს. Pavilionში ცხენზე ამხედრებული მე ქაჯეთის მეფე ძალიან საინტერესო ბუნებაში ციხესიმაგრეში სადღაც მიუხედავთ იმისა მე ვთამაშობ აქ ქაჯეთის მეფეს ჩვენ გვიწევდა რაღაცა სტუდიურად ამ სტუდიაში ანუ პავილიონში ამ ყველაფრის გადაღება და იყო ძალიან საინტერესო ჯერ გადაიღო მსახიობები, შემდეგ ის ფონი დახატა, რაზეც მათი კონტურები გადაიტანა. Როტოსკოპის ტექნიკას იყენებენ მსოფლიოს ცნობილი რეჟისორებიც. Სწორედ ეს გახდა მთავარი ინსპირაცია. 2016-ში გამოვეცი კომიქსის სახით. Საკმაოდ ესეთ პოპულარული გახდა ბავშვებში, რადგან უკეთ იგებდნენ თვითონ ისტორიას. Შერეული ტექნიკით გადავიღეთ 2020-ში. იღებთ ჩვეულებრივ მსახიობს და შემდეგ უკვე დახატულ ფონებზე ანთავს ამ ფიგურებს და ხდება მათი მანიპულაცია, გადახატვა და ასე შემდეგ. Მულტიპლიკაციის პრემიერა ჰოლივუდში შედგა და დიდი აღიარებაც მოიპოვა. Fox News-ი, Broadway, Daily News-ი ეს იმ გამოცემების მცირე ჩამონათვალია, რომლებიც თვლიან, რომ ვეფხვის ტყაოსნის ეს ვერსია მაღალშემოსავლიანი იქნება. Თქვენ შეგიძლიათ პარალელი გაავლოთ რომეო და ჯულიეტასთან. Ძალიან ლამაზი ანიმაცია გამოვიდა, რომელშიც უდიდესი შრომაა ჩადებული. Ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ნაწილი მუსიკალური ეპიზოდია, რომელიც არაჩვეულებრივად იყო შერჩეული. Ძალიან ბისია მომენ. Საყვარელი პერსონაჟების დიდ ეკრანზე გაცოცხლება და მე-12 საუკუნის ზღაპრულ სამყაროში მოგზაურობის შესაძლებლობა ქართულ მაყურებელს 8 დეკემბრიდან იქნება.